მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფანიძე ვარ. დავადებით, ჩვენი გადაცემის თემა გახლავთ ენდომეტრიოზი. ჩვენ ვისაუბრებთ ენდომეტრიოზის შესახებ, ზოგადად რა არის, რას ნიშნავს, რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, რა მკურნალობის გზები არსებობს და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს გადაცემაში უპასუხებს სამედიცინო ცენტრის სიცოცხლის დირექტორი მიანგინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მოგესალმებით, ბატონო კობა, მადლობას გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელებს, მაყურებლებს და მეც რა თქმა უნდა მადლობას გიხდით მოწვევისათვის. მადლობა კიდევ ერთხელ. თავდაპირველად რომ ავხსნა ზოგადად რა არის ენდომეტრიოზი და რამდენად გავრცელებულია ეს პრობლემა. ენდომეტრიოზი გინეკოლოგიურ დაავადებებში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადება, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე რთულად დიაგნოსტირებადი დაავადებაც არის. და რატო და როგორ ამაზე აი დიაგნოზის დროს ვილაპარაკოთ, როგორ იცნობა დიაგნოზი. ეხა გეტყვით სიხშირეზე. გინეკოლოგიურ დაავადებებში ალბათ ყველაზე გავრცელებულია ანთებითი დაავადებები, სასქეს ორგანოების, მეორე ადგილზე ალბათ არის საშვილოსნოს მიომა და აი უკვე დაახლოებით მესამე ადგილზე შეიძლება დავაყენოთ ეს დაავადება. დარჩენილ დაავადებებში ამ ორის გარდა, დარჩენილ გინეკოლოგიურ დაავადებებში ალბათ ყოველი მესამე არის ენდომეტრიოზი. საშუალოდ დაახლოებით 30, 35, 27, 28 სხვადასხვა მკვლევარებს სხვადასხვა ციფრები აქვს, მაგრამ იმაში რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დღეისათვის დაავადება, ამაში ყველა თანხდება. კი ბატონო, მიზეზი რა ითვლება გამომწვევ მიზეზად ენდომეტრიოზის? კი ბატონო, სანამ მიზეზზე ვილაპარაკოთ, მე ვეცდები აგიხსნათ აი ამ დაავადების არსი. ესე იგი და აქ იქამდე ალბათ ქალის სასქეს ორგანოების უფრო სწორად საშვილოსნოს ანატომია და ფიზიოლოგიაზე ალბათ მოკლედ უნდა ვილაპარაკოთ. ესე იგი საშვილოსნო წარმოადგენს ღრუ ორგანოს, დაახლოებით არის აი ადამიანის მუჭის ესეთი ქალის მუჭის ოდენობის და შიგნიდან აქვს ღრუ და საშვილოსნო შედგება სამი შრისაგან. გარედან არის სეროზული შრე, შუაში ყველაზე სქელი შრე არის მიომეტრიუმი ქვია, ანუ კუნთოვანი შრე და შიგნითა შრე, აი რომელიც შიგნით ღრუშია განლაგებული და ერთ-ერთი თხელი შრეა, ამას ქვია ენდომეტრიუმი. და მენსტრუაციის დროს ხდება აი ამ ენდომეტრიუმის ნაწილის ჩამოფცქნა და იმიტომ არის სისხლოვანი გამონადენი. ენდომეტრიოზი ერთ-ერთი, ნუ კიდევ ერთ ვიტყვირო, დღეისათვის 100%-ით დადგენილი მიზეზი და მექანიზმი, როგორ ხდება ამ დაავადების განვითარება, არ არის. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე დაახლოებით სამი თეორია არსებობს. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მექანიზმი და მიზეზი არის მენსტრუალური სისხლის შიგნით მოხვედრა ორგანიზმში. აი საშვილოსნოდან გამოდის გარეთ, ხო, მენსტრუაციის დროს აი ეს ენდომეტრიუმის უჯრედების აფსლა ხდება, აფცხნა ხდება საშვილოსნო შიგნით აშრიდან და გამოდის გარეთ, საშოში და გარემოში, ხო? და ერთ-ერთი თეორიის მიხედვით დღეს უმრავლესობა მეცნიერების, გინეკოლოგების ამ თეორიას უფრო ემხრობა. ესე იგი ხდება აი ამ ენდომეტრიუმის მენსტრუაციის დროს შიგნით შეტყორცნა, მილებში შედის, არა გარეთ საშოში, შედის შიგნით მილებში, საშვილოსნოს მილებში და მილებიდან ხვდება მუცლის ღრუში. და აქედან ხვდება, შეიძლება ეს საკვერცხეში იყოს, შეიძლება მოხდეს პერიტონიუმში, ნაწლავებში და ნებისმიერ შიგნითა ორგანოში, შინაგან ორგანოში შეიძლება მოხდეს ეს ენდომეტრიუმის უჯრედები. და ეს უჯრედები იქ ვითარდება და იქ ხდება მათი აი როგორც ნორმაში ეს უჯრედები უნდა იყოს მხოლოდ საშვილოსნო შიგნითა შრეში, ენდომეტრიუმში და იგივენაირი ეს უჯრედები ვითარდება სხვადასხვა ორგანოებში და რაც იწვევს აი ამ სიმპტომებს. გასაგებია. ეს არის ერთ-ერთი თეორია, ხოლოთ. ალბათ ყველაზე კი ბატონო, დიაგნოსტიკაზე თქვენ გითხართ, რომ ცოტა ასე თქვა რთული დასადგენია. დიაგნოსტიკა. რა ხდება, იცით, ად ძირითადში ჩვენთან საქართველოში მით უმეტეს რეგიონებში უფრო ყველაზე ხშირი გინეკოლოგიური დაავადებების სადიაგნოსტიკოდ ყველაზე ხშირად იყენებენ ულტრაბგერით გამოკვლევას, ანუ ეგრეთ წოდებულ ეხოსკოპიას, ხო?
ეხოსკოპიით საკმაოდ რთულია დადგენა აი ამ დაავადების. ამის დადგენისათვის, დიაგნოსტიკისთვის საჭიროა ლაპარასკოპია. იცით ხომ რა არის? მცირე განაკვეთით შევდივართ მუცლის ღრუში, შეგ და ვათვალიერებთ, თვალით ხდება დათვალიერება ორგანოებს. ამიტომ საჭიროა ლაპარასკოპია, საჭიროა ჰისტეროსკოპია, ანუ შევდივართ საშვილოსნოს ღრუში და ესევე თვალით ვიზუალურად ვათვალიერებთ აი ამ ყველაფერს. და რადგან ეს გამოკვლევები, ეს ჰისტეროსკოპია და ლაპარასკოპია ნაკლებად არის რეგიონებში განვითარებული, ამიტომ დიაგნოსტიკა გართულებულია, მაგრამ კიდევ რატოა გართულებული? მისი სიმპტომები, მოდით სიმპტომებზეც ვილაპარაკოთ, რაში გამოიხატება ამ დაავადების გამოვლინებები. ძირითადი სიმპტომები არის ტკივილები, ხანდახან ყრუ, ხანდახან შეტევით, ხანდახან ძალიან ძლიერი ტკივილები მუცლის ქვემო არეში, წელის არეში, და ეს სიმპტომები დაკავშირებულია მენსტრუაციასთან. აი როდესაც მენსტრუაცია მოახლოვდება, მენსტრუაცია აქვს ქალს, აი იმ დროს უფრო მეტად არის გამოხატული, აი ეს ძირითადად არის ტკივილები. ეს ტკივილები გამოწვეულია იმით, რომ აი როგორც ვთქვით, ხო, ჩვეულებრივად მენსტრუაციის დროს საშვილოსნოს შიგნითა შრის შრე სქელდება და მერე ხდება აცლა, ხო, და ეს მოდის სისხლით. იგივე სიტუაცია ხდება საკვერცხეში თუ ნაწლავთან, თუ რა ვიცი სხვა ორგანოებში, შარდის ბუშთთან და ასე შემდეგ, სადაც ეს უჯრედები ვითარდება. ანუ არსი დაავადებისა, როგორც გითხარით, არის იმაში, მდგომარეობს იმაში, რომ ის უჯრედები, ენდომეტრიუმის უჯრედები, რომელიც საშვილოსნოს შიგნით ხრუში უნდა იყოს, არის სხვა ადგილებში. და სადაც ეს არის მენსტრუაციის დროს, იქ ხდება სისხლის გამოყოფა, სისხლის დაგროვება და მაგალითად საკვერცხეებში ხდება, ვითარდება ეგრეთ წოდებული ენდომეტრიოიდალური კისტები. ანუ შიგ სითხოვანი, შიგ თავსია სისხლი გროვდება, ხანდახან შოკოლადურ კისტას ეძახ, შოკოლადის მაგვარ კისტასაც ეძახიან და ასე შემდეგ. ენდომეტრიოზის გამომწვევი მიზეზ, ხანდახან ენდომეტრიოზი ვითარდება ოპერაციების შემდგომ საშვილოსნოზე. აი საშვილოსნო გაიკვეთეს, შეიძლება იყოს საკეისრო კვეთა თუ სხვა ოპერაცია, ოპერაციული ჩარევა საშვილოსნოზე და იმ დროს შესაძლებელია ის ენდომეტრიუმის უჯრედები ოპერაციის დროს მოხდეს სხვაგან. მათ შორის არის აღწერილი შემთხვევები ჭრილობაში, ოპერაციის შემდგომ ნაწიბურში, ხო? აი მუცლის ზემოდან, წინა კედელზე რომ არის ნაწიბური, იქ შეიძლება მოხდეს ეს უჯრედები და იქ ვითარდება ეს ენდომეტრიოზი. და მენსტრუაციის დროს ის ადგილი ხდება მტკივნეული და ასე შემდეგ. აი როგორც რაც ხდება მენსტრუაციის დროს საშვილოსნოს ღრუში შიგნით, იგივე სიტუაცია იმ ორგანოებში, სადაც არის ეს ენდომეტრიოიდალური კერები. აი ამაში მდგომარეობს დაავადება და ტკივილს უნდა მივაქციოთ ყურადღება მიზეზად, რომ თქვათ უფრო მეტად მივმართოთ ექიმს ამ პერიოდში. კი, და იცით რა არის? აი კიდე რატოა ძნელი, რომ აი ესეთი ტკივილები ერთ რამეს დავამატებ კიდე, რომ აი ამ ტკივილების, აი ამ ენდომეტრიოზის დროს, ესე იგი მენსტრუაციის დროს, იმ ადგილებში, იმ ორგანოებში, სადაც არის ეს ენდომეტრიოიდალური კერები, იქ ხდება ანთება, მე ეს სისხლი გროვდება, მე ხო მიდის ანთება. ეგრეთ წოდებული ასეპტიური ანთება. ასეპტიური რას ნიშნავს? ეს მიკროობებით და რაღაცით კი არ არის გამოწვეული. ხო და აი ეს ანთება რომ მიდის, მე იქ ვითარდება შეხორცებები. მათ შორის ნაწლავებს შორის შეხორცებები, შარდის ბუშზე შეხორცებები, თვითონს ხო და აი ესეც არის, ესეც იწვევს კიდევ ტკივილებს. შესაძლებელია გამოიწვიოს გაუვალობა. ერთ-ერთი გართულება ენდომეტრიოზის არის უშვილობაც, საკმაოდ ძალიან ხშირი გართულება და გართულება საკვერცხეების ფუნქციის დარღვევა. ერთ-ერთი, ნუ, იშვიათად ხდება, მაგრამ შესაძლებელია ანემიაც, ანუ ბევრი სისხლი რომ იკარგება, ჰემოგლობინის დონე იწევს დაბლა. ამიტომ მრავალხრივი გამოვლინება აქვს და რა არის, იცით? ესეთივე სიმპტომები შეიძლება კონდეს ძალიან ბევრ დაავადებას.
და დაზუსტება, რადგან ძნელია რეგიონში, აი ამ ლაპარასკოპიის და ჰისტეროსკოპიის და აი ამ ცოტა შედარებით რთული და ნაკლებად არსებული რეგიონებში მეთოდების გამო, დიაგნოსტიკა იმიტომ არის გართულებული. და ხშირად ექიმები დაახლოებით წავენ ამ დიაგნოზს და მეორე უკვე გზავნიან დასაზუსტებლად. გასაგებია, კურნალობა როგორ მიმდინარეობს, შესაძაც უკვე დადგინდება, რომ ეს ნამდვილად არის ენდომეტრიოზი. კიდევ ერთ რამეს ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ყველაზე რთულად სამკურნალოა. კურნალობა დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად რთულად მიმდინარეობს დაავადება. რამდენად ბევრია კერები და სად არის განლაგებული. ხშირად ხდება ხოლმე, რომ ეს კერები, აი, საშვილოსნო შიგნით აღრუა, ხო და კუნთის შიგნით არის, თვითონ საშვილოსნოშია განლაგებული. თუ საშვილოსნოშია განლაგებული და შედარებით ნაკლებად კივნეულია, შედარებით უფრო ადვილად მიმდინარეობს. აი ამ დაავადების სირთულეზია დამოკიდებული. თუ არის სხვა ორგანოებში, თუ არის დიდი კერები, კერები ეს ენდომეტრიუმის ენდომეტრიოზის კერები შეიძლება იყოს რამდენიმე მილიმეტრიდან რამდენიმე სანტიმეტრამდე, საკმაოდ დიდი შეიძლება იყოს. და ამიტომ დამოკიდებულია კურნალობა აი ამ სიმძიმეზე და გავრცელებაზე. არჩევენ ენდომეტრიოზის გენიტალურ ფორმას, ანუ როდესაც მხოლოდ სასქესო ორგანოებშია, თქვა, საშვილოსნო, საკვერცხეები, მილები და ასე შემდეგ. და არის ექსტრა გენიტალური, ანუ სასქესო ორგანოების გარეთ, უკვე სხვა შინაგან ორგანოებზე როცა გადასული. ესევე რამდენიმე სტადიას არჩევენ. ამიტომ კურნალობა დამოკიდებულია სტადიაზე და დაავადების სიმძიმეზე და სად არის განლაგებული ეს კერები. არსებობს კონსერვატიული მკურნალობა და არსებობს ქირურგიული მკურნალობაც. ეს დამოკიდებულია ბევრ ამაზე და რაზე ახლა აგიხსნით. ნუ კონსერვატიული მკურნალობა თუ ძალიან ეს ნაკლებად არის ესეთი ცუბუკი ფორმა, ხოლოდ ტკივილ გამაყუჩებელს და აი ესეთ რაღაც სიმპტომატურ მკურნალობას იყენებენ. და ხშირად უკვე კლიმაქტერიული პერიოდის შემდეგ თავისით გადის. მაგრამ თულ ფორმების დროს კონსერვატიული მკურნალობა მდგომარეობს ჰორმონალურ მკურნალობაში. ხშირად იყენებენ ჰორმონალურ კონტრაცეპტივებს, აი ეგრეთ წოდებულ ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებებს. და ამის გარდა არის ისინი შეიცავენ ორი სახის ჰორმონებს. იყენებენ ერთი სახის, საერთოდ არსებობს ქალის ორი სახის ჰორმონები, ესტროგენები და გესტაგენები. გესტაგენებს მარტო იყენებენ. იყენებენ ისეთ ნივთიერებებს, რომელიც მოქმედებს თავის ტვინში, ჰიპოთალამუსში, ჰიპოფიზში. ესეთი და საკმაოდ ბევრი მეთოდია შემოთავაზებული კონსერვატიული მკურნალობის. ძირითადში ეს ყველაფერი არის ჰორმონებთან დაკავშირებული. მაგრამ რომ გითხრათ, ძალიან ეფექტურიაო არა. ხშირად აი ესე უხეშად ჩვეულებრივი ადამიანისთვის გასაგები სიტყვებით რომ ვთქვათ, აჩერებენ აი ამ ჰორმონების ან სხვა ესეთი ნივთიერებების საშუალებით აჩერებენ მენსტრუაციას. დაახლოებით 6 თვე, 8 თვე და ასე შემდეგ შეჩერებულია საერთოდ მენსტრუალური ციკლი, შეწყვეტილია მენსტრუაცია და ქალი შედარებით გრძნობს კომფორტულად თავს. მაგრამ კურნალობა დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ასაკის არის ქალი, ყავს თუ არა მას შვილები, თუ ის რეპროდუქციულ ასაკშია და თუ ის მას არ ყავს შვილები, რა თქმა უნდა ჩვენ ისეთ მეთოდზე უნდა ვილაპარაკოთ, იქ ვერც იმ ჰორმონებს გამოვიყენებთ, იმიტომ რომ მათ კონტრაცეპტიული ეფექტი აქვს, ხო? ვინაიდან იმან შვილი უნდა გააჩინოს, თან თუ ახალგაზრდა ასაკშია, ვერ ვიყენებთ იმ ერთ-ერთი მეთოდი არის ოპერაციული საშვილოსნოს ამოკვეთა. საშვილოსნოს შესაძლებელია საკვერცხისაც, მაგრამ ეს ტარდება მხოლოდ იმ უკვე დიდ ასაკში და თუ უკვე ქალს შვილები ყავს. და თუ ძალიან სერიოზული, საერთოდ ოპერაციულ ფორმას მიმართავენ, ხოთ ძალიან სერიოზულ ენდომეტრიოზის დროს, ძალიან ძიმე ფორმების დროს.
გასაგებია. ამიტომ ხშირად ოპერაციული ფორმები არის ისეთი, რომ აი ეს ლაპარასკოპიით შედიან და იმ საკვერცხიდან თუ იმ ორგანოდან სადაც არის ეს ენდომეტრიოზის კერა, ცდილობენ რომ ამოიღონ, ამოკვეთონ ეს კერა. ან ამოკვეთონ, ან მოწვან, ან სხვა მეთოდებით მოყინვაც ხდება და ასე შემდეგ. აი ამ ენდომეტრიოზის კერების თქვა საკვერცხებში და ასე შემდეგ, სადაც არის, ან სწორნაწლავთან შეიძლება. ოპერაციით ასევე ხდება შეხორცებების, როგორც მეავნიშნე ამ ისა ენდომეტრიოზის ახასიათებს, შეხორცებები ხდება, მუცლის ღრუშის შეხორცებები. და ლაპარასკოპიურად ხდება ამ შეხორცებების გათიშვა. ამიტომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია სიმძიმეზე და ასაკზე და იმაზე, ყავს თუ არა შვილები და ჭირდება თუ არა რეპროდუქციული ფუნქციის შენარჩუნება. ძირითადში კონსერვატიულ მეთოდებს ხმარობენ, როდესაც შეუჩერებენ რაღაც თვეების განმავლობაში საერთოდ მენსტრუაციას, არის მხოლოდ რაღაც რამდენიმე თვეში ცოტა სისხლოვანი გამონადე, ეს ეგრეთ წოდებული აციკლური სისხლდენები და ქალი შედარებით ისვენებს რა ამ სიმპტომებისგან. უმრავლეს შემთხვევაში არის მცირედ გამოხატული ენდომეტრიოზი, როდესაც არც კი იციან, აქვს რაღაცა ტკივილები, რაღაცა უსიამოვნო შეგრძნებები და როგორც ამბობენ, გონია რომ ესეც უნდა იყოს, ეს ნორმალურია და გასაგები. ბატონკობა, დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. მე ჩვენს მენო შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ენდომეტრიოზის შესახებ. ზოგადად, რა არის ეს დაავადება, როგორ ხდება მისი მკურნალობა, დიაგნოსტიკა და როდის უნდა მიმართოთ ექიმს. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ სამედიცინო ცენტრი სიცოცხლის ხის დირექტორი, მიან გინეკოლოგი კობა კაკაჩიშვილი. მადლობა ბატონკობა, კიდევ ერთხელ დაგემთხვით დაგემთხვით ნახვამის.